წლებია ლეონ მარგიანის ნამუშევრები სხვადასხვა სივრცეში იფინება. Წლებია ქართველი თუ უცხოელი აუდიტორია დიდი ინტერესით აკვირდება საოცარი ტექნიკით შესრულებულ მინიატურებს. Წუთიწუთზე ბაია გალერეა ხალხით აივსება და მიუხედავად გამოცდილებისა მაინც ღელავს. Чем конкретно чем твоеше класс изгелва ро вер васреб ай როგორც სტუდენტს რო აი ჩათვლისას რო აი ორი დღე რო აკლდება აი ზუსტად ეგრე ვარ ყოველთვის ну ეს უკვე ხასიათი სუბიექტური თემა არ არის კარგი მაგრამ ну ეგრე რა თქმა უნდა სასიამოვნოა როცა მხატვარი მოთხოვნადია და იყიდება შენი ნამუშევარი მაგრამ შემოქმედებისთვის ეგ ცოტა ისეთი თემაა ხელვა თითოეულ გამოფენას ახლავს როგორ გაიგებს აუდიტორია ნამუშევრებში გადატანილ მის სათქმელს. Ყურადღების ცენტრში ყოფნა არ უყვარს, ამიტომაც გამოფენის ყველაზე უხერხული მომენტი სწორედ გახსნა ჰგონია. Ამის მიუხედავად, სტუმრებს მორცხვად, თუმცა შეფარული სიამაყით ხვდება. Რაღაც მომენტში აღმოაჩინე ეგეთი ყაჯარული ხელოვნება, ფერწერა. Აი რომელიც ძალიან ახლოს არის ხიდივით არის რა როგორც აი აღმოსავლურ მინიატურასთან ასევე ევროპულ მხატვრობასთან და ძალიან დამაინტერესა. ვეცადე შეუპარვოდი ასე ვთქვათ რა იმიტომ რომ ამას უნდა მე გადახარშვა და შენის გაკეთება. Ну, აქ რაც წარმოდგენილია, ეს არის საწყისი მცდელობა რა. Და ну, სრულად დარწმუნებული ვარ რომ ამას გაგრძელება ექნება. Sanam gamophenis gagrdzelebaze fikrobs. Tsarsulidan mosaqolits bevria. 15-16 tslis asakshi dainteresda zetis ferzerit. Mere uamravi teknikas tsada, tumtsa manamde iqo bavshuri sikharuli da sakutari tavishtvis khatva. Manamde iqo ai qvelaze kargi periodi, rotsa ubralod gikharoda. Არ ვიცი მანქანას დახატავდი გაკვეთილზე თუ მასწავლებლის შარშს თუ კლასელის პორტრეტს თუ რაღაცა და ეს თვითონ ეს აი ნუ დიდ სიამოვნებას განიჭებდა ფიზიკურად მაგრამ იყო ეგეთი თემაც რომ ვემზადებოდი უფრო არქეოლოგი ესე იგი მე უნდა გამხდარიყავი არქეოლოგი ექსპედიციებში დავდიოდი ის და ნუ აი მოკლედ ისტორიულზე ვაბარებ მეათე კლასამდე მიუხედავად იმისა რომ ხატვაზე ვგიჟდები და იქ გამოაცხადე რომ მეთქი არა. დაიხურა ისტორიული მხოლოდ მხატვრობა და ნუ იქიდან მე როგორ წავედით მხატვრობისკენ. ასე დაუკავშირა ცხოვრება მხატვრობას. მხატვრის სახლში ფერწერის შემოქმედებით სახელოსნოში მუშაობდა. ემზადებოდა გამოფენისთვის. თუმცა უდარდელი პერიოდი ტრაგიკულ მოვლენებს დაემთხვა. სამოქალაქო ომი, შეიარაღებული დაჯგუფებები თბილისში. აფეთქება, სროლა და ცეცხლში გახვეული ნამუშევრები. იქ დაიწყო იმ ომის დროს, თბილისის ომის დროს, ყველა ჩემი ნახატი. ასე რომ არც თუ კარგად მახსენდება ეგ ამბავი და ძალიან განვიცადე და გამოცელი წანახვარი საერთოდ ვერაფერს ვერ გავეკარე მხატვრობის ამბოში. მე იქიდან აღმოჩნდა ეგეთი ალბათონი ბენედიქტ რუჟე და მისი მეუღლე ზეზო არჩემაშვილი გენიალური ხალხი. რომლებიც ძალიან გულშემატკივრობდნენ ქართულ ხელოვნებას და არაერთ ქართულ მხატვარს გაუკეთეს გამოფენა. რაღაც მომენტში ამ ქალბატონმა შემოთავაზა ესე სანაპიროზე დგავა და რა სიტყვითო პარიზში რომ გამოფენა გაიკეთოთ. Ну ეს იყო კიდე ცალკე სტიმული და ну წარმატებული ორი გამოფენა იყო იქ. 99 წელს ნაუმარი საქართველოდან პარიზში აღმოჩნდა. მის გამოფენას ფრანგული ინტელიგენცია ესწრებოდა და ქართული მხატვრის ნამუშევრებმა დიდი აღფრთოვანებაც გამოიწვია. მერე გაიხსნა გზა და ლევან მარგიანის სახელი წლებთან ერთად მსოფლიო სხვადასხვა ქვეყანაში გახდა ცნობილი. მათ შორის ამერიკაში, ბრიტანეთსა თუ გერმანიაში. მინიატურებზე მუშაობა სახარებისეული იგავების ილუსტრაციებით დაიწყო. ლევკასის გრუნზე ტემპერით შესრულებული ნამუშევრები მისივე დიზაინით შექმნილი ჩარჩოებით გააფორმა. აი რა შეიძლება ჩარჩოებს შემიძლია თქვა რომ თამამად ჩემი სინთეზი ეს მინიატურის და ესეთი სინთეზი ჩემი მოგონილია კი და მუშაობს ეგ ყოველი ჩარჩო იქნება კონკრეტული ნამუშევრისთვის რა და კომპოზიციას ასრულებს ასე ვთქვათ რა წინასწარ არ ვიცი ხა რაღაცა კი ხედავ მაგრამ მე რა უკვე თვითონ ნამუშევარი გეუბნება აქ შეიძლება ის ნიუანსი, აქ შეიძლება ეს ნიუანსი. Ну, а ეგეთი ჩართულობის ამბავში ვიძახე. მინიატურების შექმნა თავისუფალი, ცოცხალი პროცესია.
შთაგონება მოსულა ძილში. Გაღვიძებულს კი სიზმრად ნანახი ჩანახატი ფურცელზე გადმოუტანია. Განსაკუთრებულად სახარებიდან გონიერი და უგნური მშენებლის იგავი უყვარს. Მოკლედ ისე გამოვიდა, რომ ექვსი შვილის მამა ვარ რა. ერთი მეუღლისგან. Ai este tema gawatamashe am interpretații. Am își iconografia ararista. Nu rău, ci populară, ci argimă, ci mitoro. Sai tot zogat, mereu asta, fata, o echla, nu, visac, dalheni, lic, horeba, munuio, dar arat, sad, bagram. Stilul vreau, am nahat, epșie, si ce mi subiecturi, depresia, ikneba, tu, cudi, picrebi, tu, ragața, i carčandes. Ხატორმა და ექვსი შვილის მამა მოახერხა ოჯახის პარალელურად შემოქმედებითი ცხოვრება განევითარებინა და თითოეული მათგანი მოტივაციის წყაროდ ექცია. Ერთი აქედან მაღოვდებოდა, მეორე იქიდან მიძურებოდა. Ну, ეგ თემა არის და ისა. Მაგრამ ბოლო წლებში, ну, გვაქვს ბაკურიანში სახლი და აი ეს მომავზადე ბაკურიანში ეხლა იმასაკში ვარო წყნარად ყოფნას არაფერი ჯობს. Თორე რა თქმა უნდა ესენი სტიმულები არიან, ესენი ცალკე პიროვნებები არიან, სრულიად ცალკე ინტერესებით და ნუ ხა რო ფიქრდები ხა შენები რო მაგარი როგორც თავად ამბობს, ხელოვანი ადამიანი საინფორმაციო ნაკადის გავლენით ცხოვრობს, მაგრამ გააჩნია თავად როგორ გამოიყენებს და შემდეგ გამოსახავს ამ ინფორმაციას საკუთარ ნამუშევრებში. Ინფორმაციული ნაკადი შეიძლება იყოს ყველაფერი. Ხო, აი სუბთა ვიზუალური, თქვათ, სხვა მხატვრის ნახატმა შეიძლება მოქცეს იმპულსი და ასევე შეიძლება იყოს აი ქუჩაში რო გაივლი და რაღაცას ხედავ. Ну, ესეც ვიზუალური, ხო, ну, რა მხატვარი ვარ, ვიზუალური. Მაგრამ ასევე არის მუსიკას შეუძლია სერიოზული ის მოქცეს იმპულსი. მაგრამ მაინც მხატვრებს გვაქვს ეგ თემა რა. თავი არის არ კოპირება არ იყოს რა, ასე ვთქვათ რა და რაღაც მომენტში კოპირებაც მოსულა, ოღონდ ის მე უნდა მოხარშო. როგორც მხატვარი ამბობს, ბაია გალერეაში გამოფენილი ეს ექსპოზიცია ახალი იდეების დასაბამია. ასეთია ლევან მარგიანის გზა საკლასო ოთახში რვეულის ბოლო ფურცელზე ჩახატული პორტრეტიდან კეთილ მწყემსამდე.